პირველი კლასიდან სულ წერდი, ხა ლექსებს წერდი, ხა მოთხრობებს და ხატავდი კიდეც. ხო და პირველად ჩემი ნახატები დაიბეშდა, როცა სოხუმში ცხოვრობდი, დავიბადე სოხუმში. პატარობიდანვე ჩემი მეზობლები იყვნენ აფხაზები, იყვნენ ბერძნები, სომხები, რუსები, უკრაინელები, რა ვიცი, ძალიან ბევრი. თან ქუჩაც იყო ისეთი, რომ ძალიან მრავალეროვნული და სოხუმი საერთოდ მრავალეროვნული ქალაქი იყო და ძალიან დიდი პატივცემით იყვნენ ადამიანები ერთმანეთისადმი და რა თქმა უნდა ახლა შეუდარებელია ეს სადაც ადამიანი იბადება ის იმ ადგილს მიბმულია ყოველთვის თავის სულიერად და რა ვიცი ქაური ჰაერის ენატრება და ბავშვობის დაბეშტილებები არასოდეს არ ვფიქრა რომ სოხუმს მოვშორებოდი თუნდაც ნუ ერთი თვით მაინც მე ყოველთვის თავი მომქონდა თუსადმე წავიდოდი აუცილებლად ნუ დავრუნდე სოხუმში რომ სხვაგან რო ვიცხოვრო ეგ ჩემთვის წარმოუდგენელი იყო ყველას ფაქტიურად ნებისმიერი ეროვნების ადამიანს სოხუმი ენატრება ისეთი როგორიც იყო როდესაც ეს ჰარმონია ჰქონდათ ურთიერთობის და არ იყო გამძაფრებული ბევრი და ძალიან ბევრი რამ